Штрих-коди. Salmobit eterșia gadacema Штрих-коди და მე ჟურნალისტი Tamar Dadianidze. Tu usmedit ჩვენს წინა gadacemas, gaxsovt albat rom visaubret ekspertebtan ertat 2014 წელს ursatis uneblobis sakhmtsipo regulirebis kutkhit sakartvelos khelisuplebis mier gaceul sakmianobaze, mat shoris ursatis uneblobis sferoshi qovlis momtsvel strategiasa da sakanondeblo miakhloobis programis ganxortsielebis kutkhit problemebis dadlevaze დაძლევისთვის რა ღონისძიებები უნდა ჩატარდეს, ვისაუბრეთ იმ მიღწევებზე, რომელსაც ატარებდა სურსათის ეროვნული სააგენტო 2014 წელს ევროკავშირის სტანდარტებთან დასაახლოვებლად და ასევე ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც ვერ გადაიჭრა წინა წელს. მართალია მიღებული იქნა სურსათის კოდექსი, ნორმატიული აქტები, მაგრამ რეფორმის გასატარებლად საჭირო ნორმატიული აქტების მიღების ტემპი საკმაოდ ძნელი გახლავთ. ასევე შეიქმნა სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი, თუმცა რაიმე მნიშვნელოვანი ღონისძიებების განხორციელება სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. Მოკლედ, პრობლემები კვლავ ბევრია და ერთ-ერთი, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, გახლავთ ის, რომ საკანონმდებლო რეგულაცია იმპორტირებული პროდუქციის ინსპექტირების კუთხით კვლავ მოუგვარებელი რჩება. ამ და სხვა საკითხებზე ჩვენ ვისაუბრებთ ანტიკორუფციული კავშირის ხელმძღვანელთან, ბატონ გია ბურჯანაძესთან. მოგესალმებით, ბატონო გია. მოგესალმებით, ქალბატონო. Და აქვე მინდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო თემა იქნება, რომ იმედია შემოგვეხმიანებიან და თავის მოსაზრებებს და პრობლემებს გაგვიზიარებენ. 2-40-91-92 2-40-92-92 და მინდა დავიწყო ინფორმაციით, რომელიც სულ ახლახან გამოქვეყნდა ორი დღის წინ ინტერნეტშიც გავრცელდა და ასევე გაზეთებშიც და ამ სტატიამ ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია. Da, ასე ჟღერდა ეს ინფორმაცია, რომ ქართულ ბაზარზე ჯანმრთელობისთვის საშიში ქათამი იყიდება. Და ბატონი გია ბურჯანაძე საუბრობს იმის შესახებ, რომ იმპორტირებული ქათმების გარკვეული სახეობა განსაკუთრებით უარყოფითად მოქმედებს მამაკაცებზე, რადგან გაყინული ქათმები ჰორმონებზეა გაზრდილი და ეს ქათამი გაჯერებულია 6 ქალური ჰორმონით, მათ შორის პროგესტერონით. Da, tu mama cația se tica geribuli catmit danar deba, mas bune briva daecema testosteroni im zguramde, rom denat șemdec atgena șeuț lebelia. Saidan, gact, es informația, bata nogia, raze dar nobit au celept, tcun am tnovas. Isi mogi să nobit, mi-e să nobit, radion smenelebs. Arăvistuis, ahali, arăvistuis, halotonul tamar, isrom, tlebia, tlebis ganolubași, sakartvelo gahta, eschemi ganshadeba, arăvistuis, holot, aramit, akaketis, parlamentarebik, anundevlebic, am ganshadeba, zbatoni, gogitopacid, tremalacim, haps, hedelubași, am kurhim. Sakartveloși, șemodis, producția, iseti rumlebic, schvakvek nebistuis, armoveri debi, am situat, normaluri, civilizevoli, kvek nebistuis, miu rebelia. Hedelubași, haps, igive, europis, kvek nebi. Tuki, schvakvistuis, miu rebelia, dar atom gata, zrunausis, სახელმწიფო თავისი მომხმარებლის ჯანმრთელობაზე რატო არ უნდა ზრუნავდეთ ჩვენ. Კიდე გემეორებთ ამას არაკეთებს კონკრეტულად გიორგი ბურჯანაძე განცხადებას და არ არის მხოლოდ ამხოლოდ ამის ილუზია და ამაზე ამის რაღაც აკვიატება. Ეს არის კანონმდებლების განცხადება და კანონმდებელმა თუ რამე თქვა და მრეწველმა ხო მას საფუძველი სამართლებრივი გააჩნია. Მოდი ესე შევთანხმდეთ. Დანარჩენი მე მინდა გითხრათ ის რომ კონკრეტული ვთქვათ ქათმის პროდუქტთან დაკავშირებით ინფორმაციები იყო ეხლაც არის და ახლობით თვენახევრის უკან მივიღეთ ესეთი სახის ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი ტრანსპორტირების დროს მოხდა აი პროდუქციის ბარგლები მაღხედველობაში ქათმის პროდუქციების ზღვაში ჩაყრა, რაღაც პრობლემა შეექმნა მეწარმეს, მაგალ დიდი ტალღები იყო თუ რაღაცა. Dacă ახლობი დღის განმავლობაში ეს გემი იყო ადგილზე გაჩერებული და ხდებოდა
am cadacrili, scalci ciacrili, producte, bi s-am ogreba, s-a zavida tu, ce ulebriu, ce mă uida, s-a cartulul și poti sporci, de ce mă uida, s-a realizat eu, bazaj de gaigida. Și ar șanți în condă, este tișem tvorul, se catmis barglevi. De gimeuri pe sari spactebe. Catmis barclebe, șemotanile, va agvistos, vada gasul, vada conda documentația și cu gasul. Tormeci da țameci, se realizează și țavida, de ce ulebre, uhtebe, tu echip să ce în băuih mare. Kitroaze, este am producte, bisă, rudiseți, vada gaz de produs, antquat, is aris camuh, enebele, în ragați probleme, bi, hdeba, product, am dacă și rebit, holtis, mușau, șendec, cam de lubi, șendec, mo. Anda mohte, am produs. Sucând avruneba, anganat cureba. Soplis pe unul, sa ministrus, ciorul cauzane, ce kitwa, sadzavida, isa, rvatona, katami, rva agvistos, ca sanat curebele, pasuhe vermeviret, da zalian bevri, pasuhe gaucemele, kitwebi, da pce ce. Pasuhe gaucemele, kitwebze, glaugavoctele, saubars, meu brul, ce strahan David, ca informații, romcicot, hristui sași și katmebi, rideba, ai amazemi, da, kitwotrom, es informații laboratoriului, da, scune bi sapuzul de gaucel, da tu. Ce se guzlia, pinda pe David, da, oncologiul, oncologeps, culeb, specialiste, experte, romle, bisam sferul și mușau, da, zalian și dati sinia, nici naverom. Sim sinuri, cam un azarditura, ca să avem procese, problema, m-am dinarizat, sustat, sa cu produse vidane. Sa cu produse și ete, timi, au niște neganțate, băi, și țări, și gazeci, iar ca țările rom, arăt garpeul, segmente, moi, mare, bă, catmis barcle vidane, catmis, ca cum s-o gădat, producția. Meminda ganme urde. Producții romeliți. Da, chloibi, te chloi, ce stomi leba, patara magram, ama sarse bitim nici nu bara, cu el am bichte baru, martla cei tu irași, da, hutreși, catam se urgau stit. Magram, rodisat, odzdat hutmet, ormut stresi, hteba, catmis, carcoe, ulconan de aqua, nai hasofele, cu el as guacta, cu el am vicite, catmis, gemoc, guacsosta, aseșem de gda, aseșem de catam, da, chloibi, te sami, od, hutit, tu iscam, nu lubași, da, varia, soi zahit, pe mgone, adis, varia, schorci, ho, esc, strulit, ona, sadrat, hutek, skidlom de adis, halho, lamis, indaurs, gasros, isetit, ona, არის ისიც მეწარმეს გააჩნია კიდე როგორი დოზით და რა ფორმით მიცემს აი ამ საკვებ პროდუქტებში დანამატებს. აი ეს დანამატებია ზუსტად რო ზრდის და არავისთვის დასამალი არ არის დღეს ამერიკის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ჭარბწონიანობას ებრძვის. ზუსტად ეს დანამატები არის მინიმალური სხვათაშორის აი არა იმ დოზით რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ დღეს საქართველოს იმპორტიორი, არამედ მინიმალური დანამატებით ეს ადამიანები წონას ებრძვიან და დაახლოებით ესეთი გადაჭარბებული ონებზე საუბრობთ, ხო? ამიტომ ეს არის კიდევ მეორებ მეცნიერული კვლევის შედეგად დადგენილი და არა ვთქვა ჩემი და თქვენი მოფიქრებული და რაღაც არ მინდა ეხლა ისაუბროს ვიღაცამ რომ სხვათაშორის ესეც აზრიც გაჟღერდა რომ თითქოს ვიღაცა შეკვეთა მიუცია ჩემთვის ანუ თქვა იქ არის კიდე არასამთავრობო ორგანიზაცია იმისთვის რომ მოხდეს ბაზრის რეგულირება ვინაიდან ადგილობრივი პროდუქციას ხელი შეუწყოთ და ასე შემდეგ და არის ბინძური თამაშები უკაცრავად გამოთქმისთვის მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია armie cu tine bagați unet din organizație, romelic, aia se tamașe și revolus monații lucrurile. Ce mi-au pirulesi, da, ce mi-au pirulesi, mothovnați, tovnați, da, mizanic, aris, isrom, ce mi-au sahleuba, cartuli, mosahleuba, icos, dațuli, im uharisho producte vidan, romelzedeț, araercil, gaț, ganțha de bagacheta, sacanom de blu, organus, concretul, parlamentist, eurebmada, aia amaze, tu, parlamenta, arabisus, araminus mens, ne bai buzon, ce mi-au gusmirun, dar arăți gaertie nebuli. Cine au de băgat auziot, este tu una musoda, arachetic sindicier, investorul. Aici s-au probit, am zis, dacă avem euro, am susținut, este un lobby sacit și experti, calbutoni, eter, sargiul, ați hadeps rom, ai am catmebis, mutmimi, mi-e bine, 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 mama კაცებში შესაძლოა უშვილობაც გამოიწვიოს. Ქალის ჰორმონებს კათმებს საკვებთან ერთად აწვდიან, სპეციალურ კომბინირებულ საკვებს ამზადებენ, რომელშიც ეს ჰორმონებია შეყვანილი და კრუხობისას კი როცა წიწილებს ჩეკს კრუხის ორგანიზმში ინექციის გზით გარკვეული დოზა შეყავთ და ნუ მოკლედ ეს ძალიან საშიში ყოფილა, მაგრამ მინდა ძალიან კომპეტენტურ ადამიანს, სწორედ რძისა და ხორცის სპეციალისტს, პროფესორს გიული გოგოლს დავეკითხოთ. Მოგესალმებით ბატონო გიული. ხაზე ბრძანდება ჩვენთან და გვეტყვის ალბათ დამაიმედებელ ინფორმაციას. Მოგესალმებით ბატონო გიული.
Moisminet, albat informația, am sașiș roi bastan dacă aș fi revit, rad cartul bazarze, situația este sașișii, catme biro mi rideba. Ai rasun da velod, martla este ti sașișii, da se tsagan ca și situația goax. Dieh, moisminet, vadoni, ghes, sauvari. Gereți mi da cu ai mitru, me cu ni gadați mi sa activuri smenili var da robot specialisti, robot mă mare veli. Da, alea din Madlova mi da gitrat, a se tișin de arși, da, actualul temebze, gadați mi bis, vom za de bisatis. Ахла сагитло нагавширует, но батон ва ген джирубит варахсина име тавазеро маритора эс мусазреба дамхаребули кулевши дегевзе, амитом ме верапес веру иткви амнасна дагавширу. Болот ме минда ганмартуром. Сар эгрезодебули сардис хормоневи. Эс цнобилия 50 60 синада активар активрад гамоиқинебода, гамоиқинеба укве 30 целия. Маграм კონკრეტულ შემთხვევაში აქ საუბარი იყო ფინოლთან დაკავშირებით. ფინოლთან დაკავშირებით. ეს ფინოლი, ის ფინოლები, რომლებიც სახურცით ვიყენებთ ჩვენ, ესენი გახლავენ ჰიბრიდები, კროსები, თუნდაც ნაჯვარები, რომლებიც ხასიათებენ ჰეტეროზისის ეფექტით. კონკრეტულად, კორნიშისა და პლიმოდროგის 4-ხაზიანი ნაჯვარები გამოიყენება დღეს საქართველოში. Heterozisi ეს ისეთი მოვლენაა, როდესაც შთამომავლობა უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე მისი მშობლები. გასაგებია რა? ამიტომ ეს გასაკვირიც არ არის. კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს მეფრინველების ფაბრიკებში, რასაც ლაპარაკობთ, პრაქტიკულად ზრდის ჰორმონების გამოყენებაზე ჩვენთვის ინფორმაცია მისაწვდომი არ არის. ყოველ შემთხვევაში ასეთი, ესე იგი, ნედლეული შემოტანაზე ინფორმაცია არ არის საგარეო ვაჭრობის მონაცემებში. ამიტომ ნუ გაგეგვირდებათ ნურს ჩვენ ბატონოგია და ნურს ნურავის, რომ როდესაც ჩვენ სპეციალისტები ვსაუბრობთ ზრდის მაღალი უნარზე, ეს გახლავთ მეფრინველობაში უნგრეულ შემთხვევაში ეს გახლავთ შეჯვარებული ბროილერები ეგრეთ წოდებული, რომლებიც ხასიათებენ ზრდის მაღალი უნარით და უკვე 35-40 დღის ასაკისათვის აწევენ 2 კილოგრამს. მე მეზგერდეთ, ჩვენ მეცხოველობაშიც ქონდა ასეთი გამოცდილება, ჯერ კიდევ 80-იან წლებში ვიყენებდით ჰიბრიდებს, ზებუს და ადგილობრივი ჯიშის ცხოველებს. მაშინ როდესაც ადგილობრივი ჯიშის ცხოველები გვაძლევდნენ თვეში 20-25 კილოგრამ წონამაც, პირველი თაობის ჰიბრიდები უკვე გვაძლევდნენ 40 კილოგრამამდე წონამაც. ასე რომ ეს გასაკვირი არა, ეს არის ჰეტეროზისის მოვლენა და მოდით დავეხმობით მხოლოდ იმ ამბავს, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს ქალური ჰორმონებით გაჯერებული. სტეროიდული ჰორმონები, სტეროიდული ჰორმონების ან დიეთილ სიბეროლის ანალოგი, სინთეტიკური ანალოგია ჰორმონების გამოყენების შედეგი. მე პრაქტიკულად შემიძლია დაბეჯითებით უთხრა მოსახლეობას, რომ ჩვენ საქართველოში ეს ჰორმონები პრაქტიკულად არ გამოიყენება. მით უფრო ფერმერულ და კერძო მეურნეობაში და საუბრობ და ბატონი გია იმაზე, რომ აი ეს შიო კათმები ყველაფერს და გვინახია და ერთი და მეორე ასეთი მაგალითი მოიყვანა. კი ბატონო, მაგრამ ეს ფინოლები არამარტო იკვებებია სპეციალური რეცეპტის შედგენილი კომბინირებული საკვებით, არამედ მათ მიკროკლიმატი აქვს, ეგრეთ წოდებული კომფორტული პირობებში იმყოფებიან ისინი. სწორედ ეს განაპირობებს მათ ზრდის მაღალ პოტენციას და აი ესეთ ასეთ პროდუქტიულობას. კითხვას დავუსვათ. ბატონო გეული, ერთი შეკითხვა მინდა, თუ შეიძლება ახლა ისე ლამაზად ჩამომიყალიბეთ მე ყველაფერი, მე როგორც რიგითი მოქალაქე, მომხმარებელი ამ პროდუქტის, ესეთ კითხვას გისვავთ. რატომ არის, რომ ამ პროდუქტებს, ვთქვათ, მზის შუქზე, სითბოში, ზაფხულის პერიოდში ბუზი არ აჯდება? ესეთი რაღაც კითხვა წამოვიდა და რაღაც ახსნა განმარტება მომთხოვეს ამაზე მომხმარებლებმა, რაზედაც პასუხი ვერ გავეცით. იქნებ თქვენ გამცეთ. რატო არ აჯდება ზაფხულში ბუზი აი ამ პროდუქტებს?
Ჯგამსი კულევა ჩემთვის უცნობი არის. ხო, აი ეს უბრალოდ ისეთ ადამიანებს როგორც თქვენ, ბოდიში. დიახ, დიახ. ისეთი მომხმარებელი როგორც თქვენ, მეც ასე ვთქვათ, სარგებლობ ასე ვთქვათ მაღაზიის მომსახურებით და ყიდულობით ჩვენ ძირითადად საქართველოში ესე იგი დამზადებული პროდუქცია და მათ შორის იგივე ფინულის ხორცს, მაგრამ და საერთოდ ბუზები თბილისში მას შემდეგ რაც на если нагвис катанис проблема меднаклебат гадачутили икна ძალიან ცირეოდენობითა ასეთი კულევები ვერ დაგეთახო მე გახლავთ მეცნიერი кайხა ინფორმაციას რომელიც ეფუძნება კონკრეტულ კულევას და კონკრეტულ კულევის შედეგის ანალიზის შედეგებს კი ბატონო აი ეს მაინტერესებს თქვენ ასევე ბიძანეთ ონკოლოგიურ დაავადებებს კი ბატონო გეთახმებით რომ ყველა ბევრი გადახრები და ესე იგი დაკავშირებული არის ჰორმონებთანაც და სხვა მომენტებთანაც იგივე პაპიროსი წევა ასე თქვა ისე შემდეგ მაგრამ ყველაფრის მიწერა იმაზე რომ ეს არის ცხოველის ბუნება ფრინველის ბუნება ამ შემთხვევაში რომ ის იზრდება მას ჩვენ ყოველგვარი ჩარევის ყოველგვარი გენების ასე თქვა გადანერგვის გარეშე ყოველგვარი ასე თქვა მანიპულაციების გარეშე კარეში მივეთით ისეთი ასე თქვა საშუალება რომ გაიზარდოს თავისივე გენეტიკის საფუძველზე. გამიგეთ არა? კი ბატონო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიული. შეგახსენებთ რომ საუბრობდა პროფესორი გიული კოხოლი. მადლობა თქვენ მადლობთ. მე რაღაც მინდა ესეთი სახის პატარა ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას, რომელიც აბსოლუტურად ყველა მეცის Facebook-ის, ნუ სოციალური ქსელებით გავრცელდა ინფორმაციები და ყველა მკარხათი ცის ვიდეო ფირები, როდესაც ეს ბატონი გიული ბრძანებდა, რომ ზედმეტი ჩარევისაგან და ასე შემდეგ ის მიდის ქიმიური პროცესი, ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესი, რითაც თქვა ეს ბოილერის ჯიშის პროდუქტი, ანუ ამ შემთხვევაში ქათამი ღებულოს გარკვეულ ზონას. ჩვენ რიგითი მოქალაქეები ვხედავთ იმ სურათს, როდესაც ქალბატონები ზიან შპრიცით, წყლიანი შპრიცებით ბაზარში ავსებენ წყლით ამ პროდუქტს და ასუქებენ და გამხმარი დედალი ხდება უცებ ბოილერის ჯიშის დაახლოებით წუთი წუთნახევარი ჩნდება ამ პროცესს. თუ კიდე გიმეორებთ, ეს არ არის ჩემი კვლევა, შეგიძლიათ ნებისმიერ სოციალურ ქსელებში ეს დევს, როდესაც წყლით ჯერდება გამხმარი აი ესეთი დედლები და ბოილერის კი არა, რა ვიცი, ზე ბოილერის ჯიში შეიძლება გამოიფიქრო, გააჩნია რა ბოილერი. სმენელს მოусმიო და შემდეგ მაქვს თქვენთან შეკითხვა. მოგესალმებით. გამარჯობა, ეთერში ხართ. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ძანეთ გისმენთ. ხო. აი მე გამიგია რომ რომ ამ ქათმებს ისთვის იყენებენ ანტიბიოტიკებს და ასე ზრდიან. ამის შედეგად იზრდებიან სწრაფად და გარეცხვის კარგად გარეცხვის შედეგად შეიძლება ნუ ისეთი სახიფათო აღარ არის. გმადლობთ კიდევ ერთი მსმენელი ყავს. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა არის? ნამ დანამდვილებით ერთი რამე ვიცი როგორც მომხმარებელი და თან მიშინია ჩვენ ქათმებს ისინი არასოდეს არასენ უკანის წყალს იქ სადაც იზრდება რა ისეთი პირობები აქვთ მაგთ ეკოლოგიურად სუფთა პირობები და გარემო როდესაც ისინი აბსოლუტურად უმოძრაოდ საფალკე ინდივიდუალურად გალიებში არის მოთავსებული და არასნევენ სასმელ წყალს არამედ ზარდება კოქტეილი რომლითაც ისინი იკვებება ჩვენი კვებითი კონტროლის ხაზით თუ ხდება ამ კოქტეილების ან შემოწმება ან მისის ის ამბავი რომ ასეთი ჯიში საქონელი რომ ის ძალიან სწრაფად ფერხორც კონტექსტში ჩვენთვის გასაგებია მაგრამ მას ისინი მე შევყავდა სოფეში ბებიასთან ჩაყვანილი გადაჭამეს თელი ეზორასაც ქვია სწრაფად იყებოდა სწრაფ შედარებით სწრაფად იზრდებოდნენ სამაგეოთ არ ქონდათ ისეთი კემბიელი კორცი მაგრამ ისი აი აქ ამათ აძლევენ აი ამ
წყავს და არ არის ისინი მწვანე მასაზე საერთოდ დამოკიდებული. ამას თუ ამოწევს ვინმე, ძალიან მაინტერესებს. მადლობთ. მე მადლობა მინდა მოახსენო საზოგადოებას, აი ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს, რომ ფაქტიურად ჩემს სათქმელს მე არავის ბავშვის ფიცა ვარ არ ვიცნობ. ამ ხალხს ვინც იყო ეხლა შემოსული და ვინც თქვა საუბრობდა ეხლა დამეფიცება. მე მადლობა მინდა მოახსენო, ფიქრობდით რატომღაც არ იყო საზოგადოება ინფორმირებული ამაზე, თურმე ძალიან კარგი ინფორმაცია ქონია ამ ადამიანებს, საზოგადოება გარკვეულწილად ფლობს. მაგრამ პრობლემა რაშია, ქალბატონო თამარი, იცით, პროდუქტი რომელიც ბაზარზე დევს, ყველას გვწოდნია რომ ის უხარისხოა, თურმე ცუდია, მაგრამ მაინც ყებულობთ. ანუ ალტერნატივა რაღაც თქვათ, არჩევანი არ გაგვაჩნია ჩვენ იმისა, რომ ნამდვილად მივიღოთ სოფლის პროდუქტი, სოფლის ნობათი. არა, როგორც ქალბატონი ეძახის, იქ წყლის მაგერ ასმევენ რაღაც დანამატს, უკეთებენ რაღაც დანამატს, საკვებ დანამატებს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პროდუქტები, რომლებიც ჩვენი ორგანიზმში დაელეკება, საბოლოოდ იგივე დანამატებით გაჯერდება ჩვენი ორგანიზმი. რაც კიდე გიმეორებ, წინაპირობაა იმისა, რომ აი ესეთ სიმსივნური დაავადებები გაჩნდეს და შემდეგ ხუთლარიანი საკვებიდან დაავადებული გავდივართ და 5 და 10 და 15000 ლარებს ვიხდით კურნალობაში ხალხო, ხო? ესეც კვლევაა სოციალური და არავისთვის დასამალი არ არის ამ სფეროს სპეციალისტები და ამ სფეროს მაგნატების ზიანა. ახლა მხედველობაში მაგ საკვე პროდუქტების გადაერთვენ უკვე სამედიცინო სფეროში და დიდი კლინიკები და დიდი რაღაც ფარმაცევტული ლამის ქარხნები ჩამოაყალიბეს იმასთან დაკავშირებით, რომ მოდი ჩვენ ახლა ამას ხო ვაჭმევთ ამ ხალხს და აქედან რომ დაავადდება, რატო უნდა იშოვოს თქვათ ვიღაც გერმანელმა ან ებრაელმა სამედიცინო წარმომადგენელმა ფული? მოდი რა ჩვენ ჩვენი შევქმნათ და ეს დაავადებულები ისინი ჩვენთან განკურნოთო, ხო? აი ეს ფორმულა, ესე დამოკიდებულებაა დღეს ლაბორატორიული კვლევის ობიექტები გავხდით მთლიანად სოფლიოს მასშტაბით, მაგრამ დიდება უფალს არის ქვეყნები, რომელსაც ძალიან მთხოვს სურსათ ზეუნებლობის სააგენტოს მიბაძოს, იგივე ხელისუფას მიმართავ თხოვნით, რომ მიბაძოს და არ იყოს საექსპერიმენტო. არა ვარ ხალხო რაოდენობრივად იმდენი, რომ ქართველებზე ისედაც ექსპერიმენტები არ მთავრდება და ეხა კიდე საკვები პროდუქტებიდან ექსპერიმენტები ვატაროთ. აქვე მინდა გითხრათ ქალბატონო თამარ, კვლევები, რომელიც ჩაატარა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა, მოიცავს ესეთ რაღაცას. მშობია რომ ისა ქალბატონები, ფეხძიმე ქალბატონების მოშლილობის, ანუ ეს ნაყოფის უდროოდრო თქვათ მოცილების ერთ-ერთი წინაპირობა ყოფილა საკვები პროდუქტი. ეს კვლევებიც არის, თუ ჩვენ კვლევებზე გადავალთ და მაგრამ ამას აქცევს ვინმე ყურადღებას? ჩვენ ახ თქვენ გიკავიათ კანონმდებლობის მიერ შედგენილი კანონ პროექტები და კანონები, რომლებიც არ უნდა არეგულირებდნენ ამას. მე ძალიან დიდი პრეტენზია მაქვს სოფლის მეურნეობის სურსათ-ზეუნებლობის სააგენტოს მიმართულებით. ვინაიდან რეაგირება როგორია? ხო, აი მაგაზე გადავდივარ, ეხლა არ შემიძლია თქვა კაცო, როდესაც რეალურად ჩვენ უყურებთ აი ამ ჩვენ ყოფაცხოვრებაში ესეთ დამოკიდებულებას, მათ გულგრილ დამოკიდებულებას, მაშინ როდესაც 2-3 წლის უკან ეს ადამიანები სურსათ-ზეუნებლობის სააგენტოა ხელდელობაში 200,000 ლარით ფინანსდებოდა, მიშა გამოვიდა და თქვა, არა საჭირო საერთოდ ეს რგოლი სურსათ-ზეუნებლობა, ანუ სანიტარული სამსახური, ვინაიდან კორუპირებული სისტემა ჩამოყალიბდაო, იქ ვიღაცებს რაღაცებს ართმევდნენო. თუ კი ვირთხას ნახავ და არ მოგეწონება რესტორანში, მეორედ არ შეხვიდეო. ესეთი დამოკიდებულება ზუსტად მეგვიყვანა იქ ჩვენ, რომ 200,000-იანი მწირი და იგივე მწირი ბიუჯეტი და იგივე ვთქვათ კანონმდებლობის ნაბიჯის გადადგმის უფლება არ ქონა ამ სამსახურებს. მივახციეთ ჩვენნაირმა ორგანიზაციამ 2 წლის და 3 წლის უკან შევძელით ის, რომ ამათ ბიუჯეტი გაზრდოდათ. 900,000-ი აქვთ თუ არ ვცდები დღეს ამ სურსათ ნებლობის სააგენტოს. კითხავს რა საკეთებს? არა, ვერც დაუკარგავთ ახლა ისინი მართლა. მე გეტყვით მე მოდი ვისაუბროთ ქალბატონო თამარ, უშუალოდ ფაქტებით. ფაქტებზე დავალაგოთ. შარშან გახდით მე თქვენ ერთ-ერთ მოხსენებით შეხვედრაზე, მოხსენებით შეხვედრა იყო საზოგადოებას აბარებდა ანგარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს უსაწრუნებლობა და თქვა ესეთი რაღაცა. ბატონებო, 6 თვის ნუ ეს შედარება იყო ესეთი. 6 თვის განმავლობაში თქვა 200,000 ლარით დაფინანსების შემთხვევაში ჩვენ რა გავაკეთეთო და მოდი ახლა 600,000-ით რა გავაკეთეთ, ამას გეტყვითო. იცით რამდენი სხვაობა იყო 6 თვის განმავლობაში? ოქმი, საჯარიმო ოქმი 31. 31 ოქმი იყო ზედმეტი დაწერილი იმ შედარებასთან და ამით იქებდნენ თავს, რომ ნახეთო ჩვენ 600 რო გაგვიხადეთ, თქვენ დიდი მადლობაო, 31 ოქმი თუ აქტით მეტი შევადგინეთო. მე გაოცებულმა დავტოვე ის შეხვედრა და უთხარი, რომ აუცილებლად ვიდეო ფოტო მასალას წარმოუდგენდი სამინისტროს, თუ მათ არ ქონდათ 600,000-იანი ბიუჯეტიდან საშუალება, რომ აქვე დეზერტირების ბაზართან გასულიყვნენ და ეკონტროლებინათ სიტუაცია. მეორე დღესვე დაახლოებით 200 ვიდეო და ფოტო მასალა დაუდევი და უთხარი, აი ნახეთ ის დარღვევები, რომელზედაც თქვენ 31 შეადგინეთ 6 თვის განმავლობაში, მეორე დღესვე დაულაგეს სურათ. აბსოლუტურად არაფერი არ ხდება. რატო საუბრობ ახლა მე ამას? კორუმპი
გარანტირებული სისტემა ჩამოყალიბდა იგივე სურსათ ზრუნებობის სააგენტოში, მე არ მეშინია და პასუხს ვაგებ ამაზე, იმიტომ არაერთი მასალა მქონდა ამაზე დადებული და კიდევ მეორე არანაირი სამართლებრივი რეაგირება არ მოხდა, მეტიც ეს ადამიანები დანიშნულები არიან მაღალ თანამდებობაზე უფრო მეტად და ასე დამოკიდებულებაში მერწმუნეთ ვერც კანონმდებელი, ვერც მე როგორც რიგითი მოქალაქე მომხმარებელი და ვერც თქვენ და ვერც ჩვენი ბავშვები ვერ შეინარჩუნებენ იმ ჯანსაღ დამოკიდებულებას საკვე პროდუქტებთან, რომელსაც ესენი ქადაგებენ აი ამ ფურცლებიდან. მე რეალური სურათი მინდა, რეალური სურათი. მე არ ვიცოდი ამ მიმართულებით თუ წარმართებდა ჩვენი საუბარი, თორემ აუცილებლად მოვიწოდი სურათი ესე რომ სამომავლოდ კი შეგიძლია და კიდე გიმეორებ აი პირისპირ დაუჯდები და ვესაუბრები ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ თანამდებობის პირს სურათი ზრუნვის სააგენტოდან. მოგესალმებით. გამარჯობა, ეთერში ხართ. ერთი შეკითხვა. დიახ, ძანეთ. Პირველ ყოვლისა, მადლობა ამ გადაცემისთვის, ძალიან საინტერესო, საჭირო. მადლობა. გადაცემა, რა თქმა უნდა, თუმცა გულის გამხეთქით, ესი შეკითხვა ასეთი მექნებოდა, გაყინული თევზის პროდუქტებზე თუ შეიძლება ორივე სიტყვა გითხრათ, იქ რამე არის უფრო დამამშვიდებელი თუ იქაც ისეთივე საშიშელი მდგომარეობა. გაყინული თევზი რომ ყიდო. მეორე მსმენელსაც მოусმინოთ და შემდეგ ერთად პასუხოთ. მოგესალმებით. Алло. დიახ, ძანეთ, გისმენთ. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო და მტკივნეული თემაა. მე აჭარიდან გირეკავთ. ჩვენ ძალიან შეზღუდულები ვართ, იმიტომ ჩვენს ბაზარზე მარტო თურქული საქონელი შემოდის და არჩევანით არ აგვაქვს ალტერნატივა. ახლა ბატონმა ბრძანა რომ იაფიანსონ უყიდულობთ, მაგრამ როცა 10 ლარი გაქვს და მიდიხარ ბაზარში, ცდილობ რომ იყიდო იაფიანსონ და ვერ იყიდო 25 ლარიან სოფლის ქათამს. დამარწმუნებით არა? კი, კი. იგივე ონკოლოგიის დაავადებები, იგივე გადატენილი ეს გენი ოფტაოები ეგრეთ წოდებული. სურსათი ზრუნველობა ვითომდაც გამოცოცხლდა, მაგრამ ზიან თავიანთ იმაში ბიუროებში და არ გადიან, არ ხდება არც რევიზია, არც შემოწმება. არაფერი არ ხდება, იგივე ბაზარი ანტისანიტარია, ყველი გამუჭებული და რა ვიცი. აკაცი რაღაცა და ამ კუთხე რა თქვენს მომართა ასეთი კითხვა მიქნება, რა ბერკეტები არსებობს და რაიმე ალტერნატივა აქვს მოხმარებელს? კი ბატონო, მე თევზე უბრალოდ პატარა ინფორმაციას მივაწვდი მსმენელს და დანარჩენს თქვენ უპასუხეთ. სტრატეგიული კვლევების ცენტრმა ერთი წუთით თუ შეიძლება და გაგიყვანთ ახლავე ეთერში. მომხმარებლის საჩივრის საფუძველზე შეამოწმა პანგასიუსის ნაჭრები ლაბორატორიულად, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს გავრცელდა თევზე და ზოგადად თევზეც და პანგასიუსის ნაჭრებზეც ასეთი ინფორმაცია, რომ ქიმიურად დაბინძურებულ წყლებში აშენებენო და თევზის ხორცი დიდი ოდენობით დარიშხან სხვა მეტალებს და ასევე პესტიციდებს და ტოქსიკურ ნივთიერებებს შეიცავსო და ამოწმეს ლაბორატორიულად, აღმოჩნდა რომ პანგასიუსის ფილეში და პანგასიუსის ტეიქში მძიმე მეტალების, პესტიციდების და რადიაქტიული ელემენტების შემცველობა დაშვებული ნორმის ფარგლებში იყო, რაც შეეხება პოლიქლორირებულ ბიფენილებს. დღესდღეობით თევზის ხორცში მათ შემცველობა საქართველოში არსებული არცერთი ლაბორატორია არ ზომავს. ყოველ შემთხვევაში დამაიმედებელი ის არის, რომ ხო, აი მძიმე მეტალები არ აღმოჩნდა ასეთ თევზში. წუხوار იმაზე და არ მინდა ხშირ შემთხვევაში ბრალდებელის პოზიციიდან საუბრობდე ქალბატონ თამარ. მე აღარ მჯერა მართალი გითხრათ არცერთი არასამთავრობო ორგანიზაციას, როდესაც სახელისუფლებო ორგანოები ესეთ რაღაცას ჩადიან. მოგაწვდით კონკრეტულ ინფორმაციას. ჩვენს მიერ ლაბორატორიული შემოწმება ჩაუტარდა ერთ-ერთ ყავის პროდუქტს, რომელიც საზოგადოების ხოთაშორის სამ ლაბორატორიაში და ოდნავით დომილებით მივიღეთ რაღაც პასუხები. და საქართველოსშიდაც არსებობდა ესეთი ლაბორატორია, მოკლედ გეტყვით. ყავა შეიცავდა სტრონციუმს, რუბიდიუმს, ცეზიუმს, კადმიუმს და ასე შემდეგ რადიოაქტიულ ნივთიერებებს. სურსათ ზრუნველობის სააგენტოდან ეს მოდით შედარებას გავაკეთებთ, მსმენელის საყურადღებოთ მინდა გავაკეთოთ ეს. ეს არის ყავა ჯაკობსზე გაკეთებული კვლევა. ჩავატარეთ ოფიციალურად, მიდევს გადაუგზავნით სურსათ ზრუნველობის სააგენტოს და სოფლისმეურნეობის სამინისტროს. ანუ რატო არ გახდა საჯარო ეს ინფორმაცია? მაგრამ როგორ გეკადრებათ, ეს დაიწერა სოციალურ ქსელებში საკმაოდ ისეთი გამოძახილი. მე რაზე ვსაუბრობ? გპ-ში არსებობს უნივერსიტეტის ბაზაზე შექმნილი ლაბორატორია, რომელიც საკმაოდ კომპეტენტურია, შესაბამისი აბსოლუტურად ყველანაირად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, საერთაშორისო მოთხოვნებს, რომლებიც უნდა იყოს დაცული. აი ამ ლაბორატორიაში ჩატარებულმა კვლევამ გვიჩვენა, რომ ეს პრობლემა არის
და რა ქნა ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ? სოფლის მეურნეობის სამინისტრომ წარმოადგინა ერთ-ერთი შეპესეს მიერ ჩატარებული იგივე პროდუქცია კვლევა და მომივიდა პასუხი ესეთი, რომ ბატონო გიორგი, თქვენს მიერ ჩატარებულ კვლევაზეო არანაირი პრობლემა არ არის, ეს სტრონციუმიც უნდა იყოს, რუბიდიუმიც, ცეზიუმიც, კადმიუმიც და კიდე სხვა რადიაციული ნივთიერებებიო, მაგრამ ნორმირებულიო, პრობლემა არ არისო. იქ სპეციალისტები გპის და უნივერსიტეტის და პროფესორები და საერთაშორისო კვლევები, რომლებიც ჩატარდა, აღნიშნავდნენ იმას, რომ ყავის გარკვეული დოზის მიღება უკვე საშიში იყო ჯანმრთელობისთვის. ანუ საგანგაშო თემა იყო. მე მეცაც გეტყვით, იგივე პროდუქტი უცხოეთში ყავს ყველას მეგობრები, ძალიან გთხოვთ ყველას, ჩამოატანინეთ ცოტა იგივე ნებისმიერ საქართველოში რა პროდუქტის, რა ბრენდის აწარმოებს თავის საკვე პროდუქტებს, იგივე ბრენდის ყავა ავიღოთ მაგალითად, ან ლუდი ნებისმიერი, ჩამოატანინეთ ევროპიდან. მე გარწმუნებთ, რომ განსხვავებას ნახავთ როგორ დღეს და ღამეს. მედო ჯაკობსის ყავა მე სუფრაზე და სვავდა ადამიანები და იძახოდნენ ის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვხებულობთ აბსოლუტურად სხვა არის და ეს სხვა არისო. და ყველაზე ბოდიში, ყველაზე მთავარი რაც არის, გაცილებით იაფი ჯდება ევროპაში ის კარგი მართლაც ნატურალური პროდუქტი, ვიდრე საქართველოში შემოტანილი. აი მთელი უბედურება და იმ ხრიკებზეც თუ გნებავთ, მოგიყვებით როგორ არის ფასად სწორად. ბატონო, მსმენელი გველოდება დიდი ხანია, ბოდიც გიხდით, გისმენთ. გამარჯობა, გამარჯობა. სტუმარს და აბსოლუტურად ვეთანხმები აი ახლა გაკეთებულ ანალიზში სტუმარს. როგორც სადა დედამიწა, ისე განსხვავდება აი ზუსტად აი წამყვანი ბრენდების პროდუქცია, რომელიც იწარმოება ჩვენი და ჩვენნაირი ქვეყნებისთვის და ის რაც წამყვან ევროპულ ქვეყნებშია. და ერთ წინა კიდე ხაზი გაუძლო. რამდენიმე წლის წინ მიწევდა შეხება მქონდა ისეთ ფირმასთან და ორგანიზაციასთან, რომელსაც რამდენიმე ათეული ათასი ტონა ქათმის ბარკლები შემოქონდა როგორც კანადიდან, ასევე ბრაზილიიდან. და მე როგორც მათთან დაახლოებულ პირს, ერთ-ერთმა შემომტანმა პრივატულ საუბარში, აი აქეთი კიტრო გაიხედა, ხო არ მიგვისმენსო, მითხრა რომ ჩვენიანი ხარ და არ ჭამოო. და ერთ-ერთ ორგანიზაციაში, სადაც მე ვმუშაობდი, ეს ინფორმაცია მივიტანე და რაოდენ დიდი იყო ჩემი გაკვირვება, როდესაც ცოტა ხანში შევატყე, რომ ამ ინფორმაციის ქონის მიუხედავად თანამშრომლებმა კი არ შეწყვიტეს მისი მოხმარება და რო იყვიან საკვებად მიიღება, არამედ გააორმაგეს და აქედან გამომდინარე გავაკეთე დასკვნა, რომ საქმე გვაქვს ინფორმაციის, აი ანალიზის უნარი არ გააჩნია ხალხს და რო იყვიან გაუნათლებლობა. პრობლემას ვერ აცნობიერებენ, დიახ. ვერ აცნობიერებენ პრობლემას. არ შეიძლება საკითხის ისე დაყენება, რომ რახან იაფია, აი მაინდამაინც ვიყიდო იაფია. თუმცა სიაფეზეა ლაპარაკი და მოსახლეობის უმეტესი ნაწილის გაჭირვებაზეა, შეიძლება იგივე იმ ფასად გაცილებით მეტად სასარგებლო პროდუქტი იყიდო სხვა, ვიდრე აი ეს ბოდიში და ნაგავი. გაიხარეთ ბატონო, მადლობთ. კიდევ ერთი მსმენელი გველოდება. მოგესალმებით. გამარჯობა და დიდი მადლობა ამ გადაცემისათვის და მართლაც ამ პიროვნების მესახელი არ ვიცი, მაგრამ გია ბურჯანაძე გახლავთ, ანტიკია. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა, მეტყვი უცნობ. თქვენ მადლობა ბატონო, რომ უსმენთ. ნარევი ხმით, რომ მართლაც თქვენ ამ შეშფოთებული ხართ და ერთადერთი არბათ გამოსავალი ისა გვაქვს, რომ ღმერთს დაუბრუნდეთ და მარხვები და აი ახლა დიდი მარხვაც იწყება და ალბათ აი ჩვენს ერს უთხრათ, იმიტომ რომ ყველაფერი მოწამლულია მწვანილით, ალბათ იქიდან საღდრისი აგვიფეთქეს და იქიდან შემოსული პროდუქტებიც მოწამლული ყოფილა ყველა და ნუ რა უნდა ვქნათ, ერთადერთი რაც შეიძლება ცოტა უნდა ვჭამოთ და ბევრი უნდა ვილოცოთ და ღმერთს ერთადერთი იმედი ღმერთზეა, თუ არა სახელმწიფო და ყველა ესენი არ ხედავს რას გიშვებია. პატრიარქის მოწოდებას თუ მოუსმენთ, ჩემო ბატონებო, მოთხოვნა კი არა, მოწოდებაა პატრიარქის უწმინდესის ის, რომ რაიონებს, სოფლებს დაუბრუნდეს მოსახლეობა და იქ სამეურნეო საქმიანობა აწარმოოს, რასაც მართლა აყვა ეს ხელისუფლება, წინა ხელისუფლებას ზედმეტ ნაკლებად მისდევდა ამ ტენდენციას, მაგრამ მივიღეთ ის, რომ ფაქტიურად არ არის ფლათ ისე, ასე რომ თქვენი მოწოდება ემაზე, რომ ნაკლები ვჭამოთ ხორც პროდუქტი, ეხლა ორგანიზმი თავისას ითხოვს და კიდევ მეორე ქართველები ვართ ისეთი, სანამ ბოლომდე რაღაც პრობლემას არ მივადგენ და არ მოგკუნტავს ეს ტკივილი და ის გარკვეული სახის პრობლემები, მანამდე ჩვენ არ გვახსენდება ადრესატი. ამიტომ მიმართავ ყველას, რომ ზოგადად აი კიდევ ვიმეორებ, ყველამ რაღაც ყურად მიიღოს, იგივე შენახვის პირობები თუნდაც დახლზე დადებული ხშირი შემთხვევებია, ვიდეო ფოტომასალები გაგვაჩნია, როდესაც გამორთულ მდგომარეობაში დევს ეს პროდუქტები სასურველი. იმიტომ რომ მეწარმე
ეჯახის მე ხა ეს დიდი მაცივარი რო ჩავთო 50 ლარი თვის განმავლობაში უნდა გადავიხადო მაშინ როდესაც დახლზე ვიხდი გადასახადს ვთქვათ 100 ლარსო და ხა ამ რა პრობლემა არის იყოს არ გაფუჭდებაო და ნუ ესეთი დამოკიდებულება ჩვენ თვითონ საზოგადოება უნდა რეაქტიურად ბატონებო და ქალბატონებო იმასთან დაკავშირებით რა პროდუქტს მივირთვევა ხა მე გადახრას ვერ დავარქმევ ამას მე მინდა ქალბატონს ხათაშორის გავცე პასუხი ბათუმი ბათუმს კითხები არ მინდა გაუცემელი დაგჭეს თევზე მე მგონი მიიღეს ქალბატონმა პასუხი თევზის მოყვარულებს მინდა გაყინულებ თლათ ესე არ არის რომ კარგია და რაღაცა ანალოგიური შემიძლია ვთქვა ხორცე თევზედაც რომ თლათ ხარისხი დაკმაყოფილებული და ხარისხის სტანდარტის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს ეს იგივე ის რა ქვია თევზის პროდუქტები ასე რომ რაც შეეხება ქალბატონის განცხადებას რომ აჭარა მიგდებულია პატრონი არ აყავს მე ვეთანხმები და ხშირად სატელეფონო საუბარში აღვენიშნია საფრთხეონების სამინისტროს აჭარა კიდევ უკეთეს მდგომარეობაშია არჩევანი აქვს ხალხო იქ ზღვაზე მაინც გადის და იმ სტავრიდას და რაღაცას დაიჭერს რაღაცა შეიძლება პროდუქტი მიიღოს მე ახლა ქობულეთში ვარ გაზდილი და ვიცი იქ ადამიანი ზღვის პირა ზოლში ვთქვათ მოშიმშილე და თევზის მომნატრელი არ შეიძლება იყოს თუ კი ელემენტარულად სხვა 15 ლარი გაქვს თევზი ანკეზა აწყობ და გახვალ დააკმაყოფილებ მოთხოვნას მაგრამ ახლა თქვათ ქალბატონები ხო რეგიონებშია ძალიან რთული მდგომარეობა ახლა რაც მინდა ვთქვა ის რომ წეხან ვამბობდი ხშირად საყვედურობ ხოლმე სოფლის მეურნეობის სამინისტროში ხ მეგობრები არიან ახლობლები რა ვიცი საერთოდ დაცნობები არიან და საუბრობთ იმაზე და საყვედურობ რომ მოდით ბატონებო დაანებეთ ამ რაიონებში სირბილს თავს მივლინებებში ფულის ხარჯვას თავი შეეშვით იმიტომ რომ დაახლოებით დეზერტირების ბაზრის მიმდებარე ტერიტორია თავის პერიმეტრით თქვენი სააგენტოდან არის რაღაც 2-3 კილომეტრით მოცილებული მოდით ხალხო ჩვენ პოზიციას ვაფიქსირებთ, ჩვენ ვეუბნებით. დაგვანახეთ, რომ ჩვენ სურსაც უნებლობამ სამსახურმა რაღაცა ცვლილება შეიტანა, აგერ ცხვირის წინ, მის ცხვირის წინ, აგერ 2 კილომეტრში სურსაც უნებლობამ თქვა დეზერტირების ბაზარში რაღაცა შეცვალა და მაშინ გაეშურეთ ქუთაისში, დასავლეთში, ბათუმში ნებისმიერი მიმართულებით და დარწმუნებული ვიქნები მე რო იქ რაღაცას გააკეთებ. რაში უნდა ხარჯონ? აი, კიდევ ვიმეორებ, ჩემი დიდი პრობლემა როგორც ანტიკორუფციული სამსახურის ხელმძღვანელის არის ის, რომ უყაიროთ იხარჯება ეს თანხები პრემიებში, ზევითქვევით უაზრო სირბილში არ მომერიდება ამის თქმის, მაშინ როდესაც ცხვირის წინ არსებული პრობლემები ვერ მოუგვარებია სოფლის მეურნეობის სამინისტროს. მე ამას საყვედროვ და ნებისმიერად თქვა თუ ვინმე შენიშნავს მომწევს, მე მივიღებ თუ არავარ მართალი ამაში. მაშინ როდესაც საკვები პროდუქტების რეალიზაცია, შენახვა, იგივე ტემპერატურული რეჟიმი, იგივე ვთქვათ უხარისხო პროდუქტი არაერთხელ ამოვიხედა და დღესეც არის ეგრეთ წოდებულ გვირაბში წინამძღვრისულის ქუჩაზე. მოდი ამას მივხედოთ ხალხო ჩვენ. ღამის საათებში იქ რა პროდუქტი შედის, როგორი ხარისხის, როგორი გაფუჭებული, ამ თქვათ იგივე ჩვენი ბაგაბაღები, რომ აი ამ პროდუქტით რო იყובება ჩვენი პატარა ბავშვები. მოდი ეს დავალაგოთ ჯერ ჩვენ და მერე მივხედოთ რაიონებს, ხო? ამიტომ მე ერთ ხაზგასმით აღვნიშნავ ეხლა სასამართლო პროცესი მიმდინარეობს იმ ადამიანების რომლებიც აქტიურად იყო ჩვენთან ერთად ჩაბმული არის დათო ქავთარაძე არაჩვეულებრივი ადამიანი ქალაქ თბილისის სურსათის უნებლობის სამმართველოს ქალაქ თბილისის სამმართველოს უფროსი რომელიც წინაშე არის დადებული სისხლის სამართლის პასუხისგებლობის საკითხი დაკენებული სასამართლო პროცესი მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით ამ კაცს მიუყენეს მუხლი რომ რაღაც პრობლემები შეექმნა რატო იცით მე ამას არაერთჯერ განიცხადებია ჩვენს მიერ მიწოდებულ მასალაზე აბსოლუტურად ქალაქ თბილისის ხელმძღვანელობა მაშინდელმა მყისიერი რეაგირება მოახდინა. გადიოდა რეიდებს ატარებდა და გახსოვთ თქვენ ერთი პერიოდი დაახლოებით თვის განმავლობაში სურსათის უნებლობის სააგენტო გათანაბრებული იყო მაშინდელ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტთან. ზოგში წერდნენ ფინანსური პოლიცია ამაზე დათნობით, ზოგში წერდა, ზოგს ხრედდა, ზოგს ჩხრედდა, რა ვიცი, რას არუშებოდნენ და ბოლო-ბოლო ვიღაცა რო შეაწუხა, ადგენ და ეს ბატონი დავით ქავთარაძე გაანთავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ვერც ბრალს უმტკიცებენ ამ ადამიანს, ვერც ვერაფერს ვერ ეუბნებიან. მის ადგილზე მოვიდა, რა ვიცი, არაფრის გამკეთებელი ადამიანი პირდაპირ გეუბნებით. მის მერე არაფერი არ შეცვლა საქართველოსში, კონკრეტულად თბილისში და არანაირ წინსვლას ჩვენ როგორც რიგითი წევრი ვერ ვამჩნევთ ამ სეგმენტს, იმიტომ რომ ხელმძღვანელობის შეცვლის შემდეგ გინახავთ სადმე სააგენტომ რაღაც გამოვლენა მოახდინა. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, ეს იყო მოსვლის დღიდან სურსათის უნებლობის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ზურა ჩეკურიშვილი ჩეკურაშვილი გადაიყვანეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში და აწინაურეს და მის ადგილზე მოვიდა ადამიანი, რომელმაც რეიდი ჩაატარა ქალაქ თბილისში რესტორნებში და აღმოაჩინა თურმე დარღვევები. იმის შემდეგ გააკონტროლა ვინმემ
იმ ცვლილებებთან დაკავშირებით რაიმე შეიცვალა თუ არა ამ რესტორანში, ეხლა ვეგეუნებით ბატონებოთ, უკვე მისმენთ არაფერი არ შეცვლილა. Და მოსვლის დღეს ნუ დავარქმევთ იმას ახალი ცოცხი კარგად მისვლა. Არა, მონიტორინგს პერიოდულს აკეთებენ. კი ბატონო, მაგრამ არა ვართ კმაყოფილები ბატონებო, კიდე გიმეორებთ, მე და თქვენ ეხლა გავიდეთ, მათთან ერთად ჩავატაროთ რეიდი და ვნახავთ. ხშირია ისინი იშვენენ საკანონმდებლო კუთხით და გვეუბნებიანიც რა არის ბატონებო, ჩვენ მეტი რეაგირების საშუალება არ ამაქვს. ბიჭო, დამანახე ის რისი საშუალებაც გაქვს იმაზე მოახტინე შენ რეაგირება და დანარჩენს თუ კაი კაცი ხარ და კაი სისტემა გაქვს ჩამოყალიბებული, აკვევით ჩვენ როგორც აკვევით 2 წლის უკან და რაღაცას მოუთხოვთ სახელმწიფოს, მაგრამ როცა ვხედავ იმ რესურს და იმ ბალანს, იმ რეზერვს ვერ იყენებ, რისი გამოყენების საშუალებაც გააქვს და დღეს ხალხი კვდება პირდაპირ აი ამ ლარიანი პროდუქტებით, იხოცება ხო? მაშინ ნუღა იძახი იმას, რომ არ ამაქვს. შენ გამოიყენე, დაგვანახე და თუ არ გექნება, აგერ ნახოთ რა. ვერ მოვასწარეთ დღეს განსახილულად, ასევე მინდოდა ბაგაბაღების კვებაზე. სამომავლოდ მინდა რომ ბაგაბაღებზე ვისაუბროთ, კი. შენობლობის პრობლემაზე წაღან კაცით გარეთ საუბრობდით. უკვე ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს დაგროვილი და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. დღეს კი ამით ამოიწურა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო. შეგახსენებთ, რომ გია ბურჯანაძე ანტიკორუფციული კავშირის თავმჯდომარე აქვსტუმრობდა დღეს. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მე კი თქვენ მადლობა. მე კი მომავალ ხუთშაბათამდე გეშვიდობებით ნახვამდის. Штрих-коди.